და ის სტუდიაში შემოგვერთა მშვენიერი ანიტა, ძალიან დიდი მადლობა რომ არ დაიზარდა დღეს ჩვენთან ერთად ხარ, იმიტომ რომ ჩვენთვის მშობლების თაობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი შვილების მოზარდების და რა თქმა უნდა ახალგაზრდა თაობის აზრი იმასთან დაკავშირებით თუ როგორ უნდა წარმართოს სახელმწიფომ ექიმებმა, პედაგოგებმა, ანუ ვისაც გვავალია თქვენთან ურთიერთობა, მშობლებმა თვითონ ოჯახებში. თქვენთან ეგრეთ წოდებული სანიტარულს ეძახდნენ, უწინ სანიტარულ განათლებას, თუ ჩვენ ამას სამედიცინო განათლებას, სამედიცინო კულტურას, მოსახლეობის განსწავლას, პაციენტის განსწავლას, აი ესე ვუწოდოთ. და ამ შემთხვევაში თქვენ ხართ, რა თქმა უნდა, ის ჯამთელი კატეგორია, ხო, მოსახლეობის, რომელსაც განსწავლა ჭირდება სამედიცინო საკითხებში. როგორ ფიქრობთ, რა აკლია დღეს მოზარდთა თაობის განსწავლას ჩვენი მხრიდან? და საიდან იღებთ ინფორმაციას, რომელიც გაინტერესებთ ჰიგიენის და ჯანმრთელობის დარგში? ჩემი აზრით, დღესდღეობით სკოლაში და იმ ადგილებში, სადაც წესით უნდა ვსწავლობდეთ ამ ყველაფერს, ბევრად უფრო ნაკლებად არის გადმოცემული ეგ ინფორმაცია ჩვენამდე და უფრო ინტერნეტისგან და ჩვენი თვე ვსწავლობთ ყველაფერს, რაც საჭირო არის. საუბრები არ მოდიან ხოლმე სტუმრები, რომ ჩაატარონ ტრენინგები ან შეხვედრები დაუშვათ შიდზე, ტუბერკულოზზე, თუნდაც სქესობრივად გადამდებ დაავადებებზე, ან ონკოლოგიურზე, სიმსუქნეზე. სკოლაში ჩვენთან არ ყოფილა არაფერი. შეიძლება სხვა სკოლებში იყო, მაგრამ ეს არ მსვენია. სამწუხაროდ გარკვეული ორგანიზაციები არის, რომელიც მუშაობს მაგალითად თამბაქოს და მავნეჩვეების ზოგადად საწინააღმდეგოდ მუშაობენ სიმსუქნეზე და ასე. იმიტომ რომ ძირითადად არასამთავრობო ორგანიზაციები მუშაობენ ამაზე. ხო, ცოტა არის რაღაც პრობლემა ამ ხრივ. რა მაინტერესებს, დაუშვათ არც, არ შემოვიდა ეს ორგანიზაცია, რომელსაც ჰქონდა ეს საინფორმაციო საგანმანათლებლო საქმიანობაზე რაღაცა დაუშვათ პროექტი. თვითონ ბიოლოგიის პედაგოგები ან თქვენი წიგნები, რომლებიც პრინციპში უნდა გასწავლიდნენ ანატომიას, ფიზიოლოგიას, რა თქმა უნდა ბაზისურ ცნებებზეა საუბარი, არ შეიცავს ინფორმაციას იმაზე, რა არის მიკრობი, რა არის ვირუსი, რა არის გადამდები, რა არის არაგადამდები დაავადება და აი ამ მომენტს თუ იყენებს ბიოლოგიის პედაგოგი იმისთვის, რომ დავუშვათ მეტი გესაუბროთ სხვადასხვა დიახ, ზოგ რაღაცაზე საუბრობს ხოლმე ჩვენთან ერთად ჩვენი პედაგოგი და რამდენიმე თემა იყო წიგნშიც და თვითონაც შემოიტანა რამდენიმე რაღაცა, მაგრამ ბევრად უფრო მეც ვიგებთ ისედაც ჩვენი თვიდრე სკოლაში ისწავლება და შენ თუ ხარ აცრილი? დიახ. რატო გადაწყვეტე აცრე? მშობლების გავლენა იყო თუ? ხო, მშობლების გავლენა იყო, მაგრამ რა თქმა უნდა მეც მინდა რომ უფრო დაცული ვიყო ყველაფერს. იცით რა არის საინტერესო თქვენი თაობის ასე ვთქვათ დამოკიდებულები და რომ თქვენ რაღაცა არ გერიდებათ კითხვების დასმა და თავისუფლად ხო, ძალიან თავისუფლად ურთიერთობთ უფროს თაობასთან. ახლა ჩვენ რაღაც მორიდება გქონდა რაღაც კითხვა გვინდოდა და რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად? მე მარტო იცით რა ჩემს ახლა განზოგადებული ასე ვთქვათ თაობა ხარ, ხო? რა მნიშვნელობა აქვს ზოგადად შვილისთვის? რა პროფესიის არის მშობელი, ან რამდენად აქვს ესეთი ტიპის, ღია ტიპის, მოდი ესე ვთქვათ, პირდაპირ კომუნიკაცია, შეუძლია ნებისმიერ თემაზე თავისვას კითხვა. აი მომავალ ასე ვთქვათ, რამოდენიმე წელიწადში, როგორც მივხვდი, ფიქრობ, რომ ფსიქოლოგიაზე ჩააბარო და მე კლინიკური ფსიქოლოგი გახდე და ამიტომ მაინტერესებს ამ კუთხითაც ჩემი დამოკიდებულება. არა მარტო ფიზიკურ ჯანმრთელობაზე, არამედ ფსიქიკაზეც, რა გავლენა შეიძლება მოახდინოს მშობლებთან ურთიერთობამ და მით უმეტეს ასეთი მშობლების პირობებში. დიახ, ჩემი აზრით მშობლებს და გარემოს, სადაც ბავშვი იზრდება, ძალიან დიდი გავლენა აქვს იმაზე, თუ როგორი ადამიანი გაიზრდება და რამდენად განათლებული იქნება ფიზიკურად, თავიანთ თავებზეც და ასევე მენტალურად და როგორ გრძნობენ. ამიტომაც ჩემი აზრით დიდი გავლენა აქვს მშობლის პროფესიას და რამდენად დიდი კომუნიკაცია აქვს. გეამაყება ესეთ მშობლები, რომ ეს კარგი ექიმები. რა თქმა უნდა. არის ეს გახდა მიზეზი შენი არჩევა მიზანი და თუ მაინც ასე არჩევდი ესეც რომ. ჩემი აზრით მათი პროფესიის გამო უფრო დიდი
შეხება მქონდა ეს მედიცინასთან, მაგრამ რადგანაც უფრო სხვა პროფესიით არიან ესე მედიცინაში წასული, ჩემი აზრით უფრო ჩემივე არჩევანიც იყო, მაგრამ რა თქმა უნდა ქონდა დიდი გავლენა. ძალიან საინტერესო რატო ფსიქოლოგია და მეტუმეტეს კლინიკური ფსიქოლოგია. აი რა პრობლემებს ხედავ შენ გარშემო საზოგადოებაში, შენ თანატოლებში, იმიტომ რომ რაღაცა ჩდება ეს სურვილი, აი ჩვენ მედიდეაში ვარ და მე ხშირად ვეკითხები ხოლმე სტუმრებს, აი რა არის იდეის გაჩენის მიზეზი, ის რომ უბრალოდ რაღაცა მინდა ჩანაფიქრი მაგ და ზოგადად თეორიულად მინდა ეს განახორციელო, თუ იმიტომ რომ ხედავ რაღაცა გრიჭოს, რაღაცა დანაკლის და მინდა შევავსო. აი შენ ხომ არ ფიქრობ რომ ჩვენ საზოგადოებაში, შენ თაობაში, ჩვენ თაობაში არის რაღაც პრობლემები, რის გამოც გვჭირდება ისეთ სპეციალისტები, როგორც არის კლინიკური ფსიქოლოგი? დიახ, ჩემი აზრით, დღესდღეობით დიდებშიც, ჩემს პატარებშიც და ჩემ ხელებშიც ძალიან ბევრი პრობლემა არის, რასაც შეიძლება თვითონაც ვერ ხედავენ, ან ხალხი ვერ ხედავს, მაგრამ არის ძალიან ბევრი რაღაცა, რის გამოც ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი არის ფსიქოლოგია და რისთვისაც გადავწყვეტე და რისთვისაც მინდა ეს პროფესია. თული არ იქნება შენთვის, აი დღეში მოვა 5-10 ადამიანი და ყველა თავის პრობლემაზე გესაუბრება და მოუსმინო. ჩვენ დროს იყო კლინიკური ფსიქოლოგია ესეთი. ჩვენ დროს არ არის, ჩვენ ფსიქოლოგია როგორც საგანიც არ ვისწავლია სამეცნიერო უნივერსიტეტში და ამიტომ გეკი. ჩვენ დროს ინსტიტუტიც ერქვა, მაგრამ ამ ნიშნობა საგნათაც არ ვისწავლია. ეხლა ისწავლება. და ამიტომ ფსიქიატრია იყო ფსიქიატრია იყო, რომელიც ფსიქოლოგიისგან. და ისიც ახლა ფსიქიატრია ხო და სამარცხვინო მაშინ იყო რომ ისეთი რომ ფსიქიურად არაჯანმრთელი ადამიანი რაღაცა სტიგმა სრულად ინტეგრირებულია ფსიქიატრიული დეპარტამენტი და არის ძალიან მნიშვნელოვანი. მე 14 წელია ფსიქიატრებთან ერთად ვარ, ანუ ჩემს კლინიკაში არის ფსიქიატრიული დეპარტამენტი და აბსოლუტურად დანგრეულია ის სტიგმაც, დანგრეულია ის ყველაფერი, აბსოლუტურად აი შეზრდილები ვართ და მე ძალიან მიხარია რომ ფსიქიკური პრობლემების მქონე ადამიანებს აქვთ იმისი საშუალება ჩემს კლინიკაში, რომ აი ეს სომატური ნაწილიც კონდეთ მოწესრიგებული არა მხოლოდ. თუმცა ისიც მნიშვნელოვანია, რომ ნევროლოგია, ფსიქიატრია და ფსიქოლოგია განვასხვაოთ კიდევ აუცილებლად. აი ეს სტიგმა ზუსტად ისევ არ დაბრუნდეს. აუცილებლად უნდა ჩვენც ვიმუშაოთ. მე პირადად ძალიან ხშირად ვმუშაობ პაციენტებთან იმაზე, რომ ვეუბნები რომ იცი რა თუ რაღაცა მომენტში მივხვდებით რომ ვერ მივდივართ წინ, აუცილებლად უნდა ჩავთვალოთ ფსიქიატრი. და შემიძლია გითხრათ რომ აი ჩვენი ფსიქიატრიც და ფსიქოლოგიც და შემიძლია გითხრათ რომ ჩვენი თაობის ადამიანებისთვის ამის მიმღებლობა მაინც არის ძალიან რთული. რასაც ვერ ვიტყვი კი, ჩვენი შვილების თაობაზე მათ პირდაპირ, ანუ ისინი მოდიან და ვიყავი ფსიქიატრთან, მაგრამ მე არ ვთვლი რომ საფსიქიატრი ვარ და ამიტომ მოვედი თქვენთან. ანუ აი ეს მომენტები ან სრულად გადაშლილია ეს იმიტომ რომ ინფორმაცია სხვა აქვთ, უფრო მეტს ხედავენ, უფრო ფსიქიატრი არ კურირებს მარტო ფსიქიკურ დაავადებებს კი ნამდვილად და დღეს თუ რეალურად მწვავე ფსიქოზური მომენტებია, იქ შეიძლება საერთოდ არაორგანული ბუნება საერთოდაც არ იყოს და ორგანული ბუნებით იყოს ხო განპირობებული. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ძალიან მახარებს, იმიტომ რომ ის სტიგმები, რომელიც ჩვენ დროს როდესაც რაღაცა ნაკლით ადამიანები სპეციალურ სკოლა-ინტერნატებში სწავლობდნენ და საბჭოთა ბავშვი ყველაზე ჯანმრთელი ბავშვი იყო, დღეს ეს ბავშვები ინტეგრირებულები არიან საზოგადოებაში და მე ვთვლი რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ ვისწავლოთ მათთან თანაცხოვრება და იმათ იქცნან თავი სრულყოფილ ადამიანებად საზოგადოების სადაც ჩვენ ვიმყოფებით და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. მე ვხედავ რომ დიდი მხარდაჭერა აქვს ანიტას დედას მხრიდან, სწორედ რომ და მოწონს მისი არჩევანი ალბათ. იმედია მოესწრები რომ პაციენტს გადააგზავნოს. ხო, ჩირს ამიტომ მინდა რომ დაუბრუნდე ისევ ანიტას, იმიტომ რომ მე ვხედავ რომ აქ არის ესეთი შანსი იმისი რომ მართლა ოჯახური სამედიცინო ოჯახის თემა გაგრძელდეს, იმიტომ რომ ნამდვილად არის აი ქირურგიაშიც ძალიან ამ გადაცემამდე და დღესაც ვისაუბრეთ მე დავასიკომ ადრე იმაზე რომ აი რამდენს საუბრობს და რამდენს მუშაობს. ეხლა ცოტა თავდაბლად ასე თქვა წარმოჩინდა, მაგრამ ყველა მიცის ვინც ხვდება ვასიკოს და რამდენ
ენერგიას და დროს ხარჯავს, იმიტომ რომ ურჩევნია პაციენტმა წინასწარ ყველაფერი იცოდეს, შესაძლო გართულებებზეც და არ კიდევს ხელს იმ ოპერაციებს, ამით არის ვასიკო ცნობილი, კიდევ რომ კარგი ქირურგია, იმიტომ რომ არ კიდევს ხელს იმ ოპერაციას, რომლის ან გართულება, ან გვერდითი მოვლენა მე შეიძლება იმ კონკრეტულ ვითარებაში არ იყოს მართვადი, ან კონკრეტულ პაციენტთან არ იყოს მისაღები, ხო? მაგრამ არის სიტუაცია, სადაც დამყოლობა, საჭირო განსაკუთრებით ონკოქირურგიაში გვაქვს ძალიან მძიმეა თვითონ დიაგნოზის შეწყობინება, მე უკვე შემდგომი პერიოდი. კლინიკურ ფსიქოლოგს შეიძლება ქონდეს ისეთი ფუნქციაც, როდესაც მან უნდა იმუშაოს სწორედ გუნდთან ერთად. აი, რამდენად გაქვთ თანამედროვე ახალგაზრდებს, მე ვფიქრობ, რომ მეტად გაქვთ ეს გუნდური მუშაობის ჩვევები, რამდენად გაქვთ ამის მზაობა, ან შინაგანად რაღაცა ქვეცნობიერი ალბათ სურვილიც, რომ მე იმუშაოთ მშობლებთან ერთადაც, იმიტომ რომ მათ პაციენტებს შეიძლება დაჭირდეთ სწორედ აი ეს რეფერალი თქვენგან და პირიქით თქვენთან მოსული პაციენტი შეიძლება თქვენ ნახოთ, რომ საჭიროებს რეფერალს რომელიმე თქვენს, მშობელთან თუ არა, ყოველ შემთხვევაში სხვა პროფესიის ექიმთან. აი ეს გუნდურობის თემა, საიდან მოდის, სკოლაში რამდენად გივითარდებათ, ოჯახში ხართ თუ არა ერთი გუნდი როგორც ოჯახი და ხართ თუ არა მზად იმისთვის, რომ მე გუნდურად იმუშაოთ რომელიმე ექიმების გუნდთან. დიახ, ეს სკოლაში არის ხოლმე აქტივობები, რომლებსაც ჯგუფურად ვაკეთებთ. ამიტომაც, ეგ თავიდანვე პირველი კლასიდან და პატარაობიდან უფრო ისე არის, რომ გივითარდება. დიახ, გივითარდება ეს ჯგუფური აქტივობები. უნარი, დიახ. და რავი, ოჯახში ნამდვილად ერთი გუნდი. ოჯახში ერთი გუნდი. ეს არის ძალიან სასიამოვნო. და ეს გამზადებს მე იმისთვის, რომ იყო კარგი ექიმი. ხოჭოს 21 საუკუნის მედიცინა და ამეთანხმებიან შემოშობლებიც აღარ არის ეს ცნობილი ექიმების როგორც საქართველოს არის და მირჩევდა მიჭოდგენდი. ხო, ეს 21 საუკუნის მედიცინა მაინც უკვე ყალიბდება გუნდურ. აი სად არის უკეთესი გუნდი და არა მარტო ის რომ ცნობილი და ვირტუოზი ქირურგი ან ექიმი, იმიტომ რომ ბატონმა ვასიკომაც აღნიშნა აგერ რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს უკვე ჩვენ დროს მე ტექნოლოგიებს და ცოტა სხვა რაღაცებზე უფრო ვართ დამოკიდებული ვიდრე იმაზე. თუმცა ექსტრემალურ სიტუაციაში არა, ხო, ექსტრემალურ სიტუაციაში ექიმს რა გამოცდილება, კონკრეტულ ექიმს რა გამოცდილება. თუმცა იქაც გუნდი გჭირდება. იქაც გუნდი გჭირდება. უგუნდოდ არაფერი არ გამოდის საერთოდ. და ვიდრე დავასრულებთ ამას, მე ვფიქრობ საერთო თემებზე ვისაუბრებთ ინფორმირებულობის მნიშვნელობაზეც და ცოტა ცუდია რომ ინფორმაციას თქვენით მოიპოვეთ ამ მშობლების. ყველას არ ყავს ექიმი მშობლები ოჯახში, ან ახლობლები და ნამდვილად მადლობა რომ გავუსვით ხაზი იმას, მე ვფიქრობ დღევანდელ გადაცემას თუ უყურებენ შემდგომში გადაწყვეტილების მიმღები პირები და შესაბამისი ისინი ეცდებიან უფრო მეტად მოგაწოდონ ინფორმაციები თუნდაც სასკოლო პროგრამებშიც იყოს მეტად ჯანმრთელობასთან, ჰიგიენასთან, პრევენციასთან დაკავშირებული საკითხები. ყოველ შემთხვევაში ეს მიმართულება არის და ჩვენ მეცნობა რომ ჯანმრთელობითი განათლების რაღაც სახელმწიფო სტრატეგია ნამდვილად გაიწეროს და ალბათ ჩვენ ამას მოვესწრებით ძალიან მალე, მაგრამ სანამ დავამთავრებთ გადაცემას მე მაინც მინდა დაუბრუნდე დაფინანსების საკითხს, იმიტომ რომ ვფიქრობ ჩვენ მაყურებელსაც აინტერესებს ეს. ხვალ რომ რობოტული ქირურგია დაინერგება დაუშვათ თქვენს კლინიკაში და პირადად თქვენთან მე დიდი სიამოვნებით მოვალ თუ რამე პრობლემა შემექმნება ბატონო ვასილ. როგორ შეიძლება, როგორ ფიქრობთ, როგორ შეიძლება დღეს დავიწყოთ ადვოკატირება იმისთვის, რომ ხვალ რობოტული ქირურგიის თუ სხვა ნებისმიერი თანამედროვე ტექნოლოგიებზე დამოკიდებული მედიცინის დარგის და მიმართულების დაფინანსება სახელმწიფოსგან ან კერძო დაზღვევისგან მე ნამდვილად მივიღო. როგორ ფიქრობთ, რა ტიპის ადვოკაცია ამიდან და ვისგან საჭირო? პირველ რიგში რომ ხელმისაწვდომი იყოს არა მხოლოდ ერთეულებისთვის, თქვათ, იმ ადამიანებისთვის, ვისაც დიდი შემოსავლის მქონე ადამიანებისთვის, ხო? რა თქმა უნდა. ეს არც ერთი ქირურგიული დარგი არ არის მხოლოდ იმისთვის, ვისაც ბევრი ფული აქვს, ესე მოკლედ. ბუნებრივია. ეს ქირურგიული სერვისი უნდა მიიღოს ყველა პაციენტმა. ვისაც ჭირდება. დღევანდელ დღეს მაინც ცოტა მძიმეა რობოტული ქირურგიის განხრით ამაზე მსჯელობა, იმიტომ რომ ჩვენ ისედაც შედარებით, ასე ვთქვათ, განვითარებადი თუ შედარებით გაჭირვებული ქვეყანა ვართ, ისეთი ძლიერი ქვეყნებშიც კი ყველა ვერ იღებს მაინც
აი რობოტულ ქირურგიაში მაგალითად საუბარი და ეს ყველა ოპერაცია ვერ კეთდება ამ რობოტული ქირურგიით. ხო, აი ამიტომ გეკითხებით, ისე ვიღაცა გვისმენთ და შეიძლება თქვას, რომ რა კარგად ლაპარაკობ, მაგრამ მე ვერ გავიკეთებ ამას. აი ამიტომ შეიძლება ითქვას, ამიტომ ეს უკვე სახელმწიფოს პოლიტიკა უნდა იყოს ესეთი. პრინციპში შედარებით, რა ვიცი, ახლა ცოტა ძნელი სათქმელია რა მოიტანა ამ DRG სისტემამ ეს თუ ის, მაგრამ საბოლოო ჯამში მაინც რაღაც მიმართულებებს ნამდვილად გაუჭირდათ. აი სწორედ ძვირადღირებულს მაგალ ტექნოლოგიას. ხო, იმიტომ რომ არ იძლევა საშუალებას აი ხო DRG სისტემა რომ ყველა ადამიანს ამ მაღალ ტექნოლოგიური რაღაცა კონკრეტული რაღაცები. სხვადასხვა უცხოეთშიც ასეა DRG ბაზისური არსებობს DRG სხვადასხვა სახით და ალბათ ჭირდება ეგ რეფორმა. ხო, ამ შემთხვევაში ჩემი აზრით, აი ეს არის ჩემი აზრი, რომ არ შეიძლება ადამიანი, რომელიც მუშაობს და რაღაც დონეზე შემოსავალი აქვს, ის არ იყოს დაზღვეული. ყველა ვარიანტი DRG სისტემით უნდა სარგებლობდნენ შედარებით თქვა რომ არ ვიცი ხო შემოსავალს არ მქონიან დაბალი შეცვლა აბსოლუტურად თქვა რომ აი ვისაც აქვს 10 ლარი ის შეიძლება სარგებლობდეს DRG ვისაც აქვს 100 ლარი ის არ უნდა სარგებლობდეს ну საყოველთაოთი ასე ხო საყოველთაოთი პრინციპში მასეც არის დეფინიცია ხა შემოსავლების სპეციფიკა არის არის აი მაინც ხდება პაციენტები რომელსაც აქვს 100 ლარი შემოსავალი პირობითად ვიძახი, მაგრამ არ არიან დაზღვეული. ეხლა ჩვენი მთელი ოჯახი, რაც კი მინიმალური შემოსავალი გამიშთა, იმის მერე დაზღვეული. სულ დაზღვეული ვარ. არ შეიძლება. რო სახელმწიფოდან არ წამოიღოს თანხმობა, სჭირდება სხვას, ვისაც არ აქვს შესაძლებელი. ესეც რაღაც პოლიტიკა, რა ვიცი, რაღაცა მე არ ვიცი არა ვარ ამ პოლიტიკის სპეციალისტი თუმცა მე აქეთა მხრიდან უყურებ ექიმის მოქმედი ექიმის მხრიდან უყურებ რომ აი ეს არასწორია იმიტომ რომ რაღაცა განვითარების ჩიხში თითქოს შევიდა რაღაცა დარგები რომელიც არ უნდა შესრულდეს. თემაა და ჩვენ ვაპირებთ მე ისევ კერძო დაზღვევის წარმომადგენლებთან და ზოგადად სადაზღვევო კომპანიების ასოციაციის წარმომადგენლებთან შეხვედრას, იმიტომ რომ ერთხელ ქონდა ჩვენ ამას ძალიან საინტერესოება, იმათ თავიანთი კედვის კუთხეებთან პრობლემები აქვს. მაგრამ პრინციპში DRG-ს დანერგვა ითვალისწინებდა თავის თავში ჯერ ბაზისურის და შემდგომ უკვე სხვა ტიპების და ბატონო ალბათ დადგა ერთდრო დადგა კი რომ ის მომენტი ჩაერთოს DRG-ში ანუ ის ტიპი ჩაერთოს გასაგებად რომ ვისაუბროთ ტერმინოლოგიურად ჩვენი მაყურებლისთვის რომელიც სწორედ მაღალ ტექნოლოგიურს და ძვირადღირებულს აი ეგ არ არის გათვალისწინებული. კი არ არის გათვალისწინებული. ზოგ ქვეყანაში იცით როგორ არის სადაც ეს ვერ მოაგვარეს რომ სხვა ტიპიც დაენერგათ. DRG არის დანერგილი მხოლოდ ბაზისური და ასე ვთქვათ ჩვეულებრივი კლასიკური შემთხვევებისთვის და მაღალ ტექნოლოგიური ან ძვირადღირებული ტექნოლოგიური ამის გარეთ რჩება. ამიტომ აქაც და პროგრამულ ნაწილში შეიძლება იყოს მოიაზრებოდეს. ამიტომ შეიძლება ცალკე უკვე ვერტიკალური პროგრამის თემაც დადგეს და ძალიან მკაცრი კრიტერიუმებით გადაირჩეს, ვის ჭირდება ჩვეულებრივი ქირურგია, ვის ჭირდება ლაპაროსკოპიური ქირურგია, ვის ჭირდება რობოტო ქირურგია, მაგრამ აქ უკვე მერე ეთიკის საკითხი შემოდის, თანასწორობის და სამართლიანობის პრინციპის, იმიტომ რომ ნუ რახან მე რაღაცა ცოტა ნაკლები პრობლემა მაქვს, ამიტომ რობოტო ქირურგიაზე დაუშვათ უარი მეთქვა და სხვას, მაგრამ მე ვფიქრობ თავი და რახან ჩვენ წირი რესურსების ქვეყანა ვარ და ფონდების ალოკაციის ეთიკა მაინც გჭირდება. თუნდაც იმ შემთხვევაში, როდესაც დისტანციურად ყვა გასაკეთებელი ოპერაცია და ვერანაირად სხვანაირად ადამიანზე, თუნდაც თქვენ შემთხვევაში მე ვფიქრობ საინტერესო იქნება, რომ სხვანაირად ვერანაირად ვერ გადავარჩენ, ვერ ესწრება, მერე დროში მაგვიანდება. აი ამ დროს ამ რობოტო ქირურგიის გამოყენება თუ მოხერხდება და დღეს უკვე გვაქვს ამის შემთხვევები, როდესაც კილომეტრები აშორებთ და ეს მაგრამ ამას რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურის მოწყობა უნდა და კადრების აღზრდა. შეიძლება აი ეს ამაში ჩაიდოს ხო ფული მოგჯობდეს ვიდრე საქართველოს არსებული ინტერნეტის კი ვერ გაუძლებს ხო ამაზეა საუბარი მაგიტომ ამბობ იქნება ამ ინფრასტრუქტურაში ფონდების ალოკაცია იმიტომ ახსენე რომ რაში ჩაიდოს ფული ჯობს
და რა შეიძლება ორი რობოტის, ასე ვთქვათ, რობოტოქირურგიის ცენტრი იყოს თელან პატარა ქორღანაში ისჯობდეს, სიტყვაზე კონკრეტულ ქირურგიულ მიმართულებაში, გულისხმობ მაგალითად აბდომინურ ქირურგიაში, ხო? ვიდრე ბევრი იყოს და მარტო იმ 2-3 ადამიანისთვის, როგორც თქვენ თქვით, ერთის გამო საზღვარგარეთაც კი არავინ არ ჩარჩას. ამიტომ მოგროვდეს ალბათ ესეთი ადამიანები და მე უკვე გაკეთეთ. ჩვენ მაინც ჩვენ პროფესიულზე გადავერთით და ანიტას ნაკლები ყურადღება მივაქცეთ, მაგრამ სწორედ მათი თაობისთვის გვინდა, რაც გვინდა, მათი მომავლისთვის გვინდა, რაც გვინდა და ბუნებრივია უკეთესი საქართველოსთვის, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, საუბარი მაინც უნდა დავამთავროთ იმითი, რომ პრევენციული მედიცინის განვითარებაში ფულის ჩადება ყოველთვის უფრო სწორია, ვიდრე რაღაცა ანთებულ ცეცხლზე ცირბილი და ამისი ნათელი მაგალითია სწორედ ძვირადღირებული სერვისები, იმიტომ რომ როგორი მდიდარიც არ უნდა ვიყოთ, როგორც ხედავთ, ეს პრობლემურია და სჯობს არ დაგვჭირდეს იქამდე მისვლა და ამით დავიწყეთ საუბარი, რომ დროულ გამოვლენას აქვს ყველაზე დიდი მნიშვნელობა და ამით დავასრულოთ. ასე რომ დიდი იმედი გვაქვს თქვენი თაობის, თანაბართა განმანათლების პროექტების წარმოების ყოველთვის ვერ შეიძლება ვერ ვიშოვოთ ის ასე ვთქვათ ის თანხები თუ ის ტექნიკური დახმარება, რომელიც გჭირდებათ, მაგრამ ვფიქრობ მოხალისეობრივ საწყისებზეც კი აი ესე თქვენნაირ მოზარდებს, რომელსაც მეტი ცოდნა, მეტი საშუალება აქვთ მიიღონ ინფორმაცია, იმიტომ რომ აქვთ ეს ფუფუნება და ყავთ ახლობლები და მით უმეტეს მშობლები ესეთი ექიმები და ვფიქრობ ერთ-ერთი კაი გამოსავალი დღევანდელი მედიდეის, ასე ვთქვათ, ერთ-ერთი იდეა თუნდაც თქვენი თაობისთვის იყოს ის, რომ აი თქვენნაირმა ახალგაზრდებმა აიღოთ ინიციატივა მოზარდები ჯანმრთელობისთვის, აი ესეთი, ასე ვთქვათ, სლოგანით და თანაბარ განმანათლებლის მოხალისეობრივ საწყისებზე მიაწოდოთ ჯერჯერობით ინფორმაცია თქვენს თანატოლებს ამა თუ იმ დაავადებების დროული გამოვლენის მნიშვნელობაზე, მე ისინი თავის მშობლებს და ბებია-ბაბუებს დაეხმარებიან დროულ გამოვლენაში და მიუთითებენ სიმპტომებზე უფრო უკეთ შეიძლება ვიდრე თვითონ პაციენტმა მოახერხოს ეს და ძალიან მომეწონა რაც თქვენ ბრძანეთ, იქნება ეს მაინც დავნერგოთ, რომ ყველა მიცოდეს 4 წლის ბავშვმაც კი რა სიმპტომების დროს და რა შემთხვევაში წაიქცა დაუშვათ დედა და მამა თუ ბებია თუ ბაბუა და აკრიფოს დაუშვათ კი ბატონო და ან მეზობელს მაინც დაუძახოს და შესაბამისად მე ვფიქრობ აი ესეთი პატარა ნაბიჯებითაც რომ დავიწყოთ ეს უკვე საქმეა. ან თუნდაც იმ 12-13 სულიან თუ ოჯახიან ასე ვთქვათ მიტოვებულ სოფლებში ერთი ახალგაზრდა მაინც იყოს პირველად დახმარებაში, ან თუნდაც პალიატიურ მოვლაში, ან სასწრაფოს გამოძახების, ასე ვთქვათ, კრიტერიუმებში დატრენირებული, ის ერთი ახალგაზრდა სოფლის იმ მთელ მოსახლეობას მიხედავს იმ წუთას და შესაძლებელია მან მეტი გააკეთოს, ვიდრე ძალიან გამოცდილმა თუნდაც მოზრდილმა. ასე რომ მე ვფიქრობ, რაღაც საინტერესო ქსელის შექმნის მოზარდთა ქსელის შექმნის იდეა შეიძლება ახლა ალბათონი ეთოსგან წამოვიდა ეს და თქვენი აქტიურობის თემიდან, უბრალოდ სახელმწიფოს პასიურობის თემიდან ჯანმრთელობით განათლებაში და აი ამ ყველაფრის შედეგად მივიღებთ იმას, რაც უნდა ბატონ ბასელს მოგესწრასთან მომზადებული პაციენტი დროული ასე ვთქვათ სიმპტომების დროული ამოცნებით კი ბატონო რომელსაც არ დაჭირდება იმდენი გასწავლა. ოპერაციის გარდა რო არაფერი არ დაჭირდება, ბევრი ახსნა რო არ დაჭირდება. ხუმრობა იქით იყოს და პაციენტის ინფორმება, რა თქმა უნდა, მაინც ყოველთვის საჭირო იქნება და ხელმოწერა, მაგრამ ძალიან სასიამოვნო რომ ეს პროცესი მიდის მშვიდად და როდესაც ამ პროცესს ნამდვილად ნაკლები დრო და ენერგია ჭირდება. მე კი ის გადამრჩენია თქვენს მშვენიერ სამედიცინო საექიმო თავისუფლად შეიძლება ითქვას ოჯახს, ძალიან მეგობრულს, თქვენს ერთ გუნდს შეკრულს წარმატებები ვუსურვო, ბედნიერება, სიხარული, ჯანმრთელობა, ოცნებების ასრულება და ჩვენს მაყურებელს კი ვთხოვო იყოს თავისივე ჯანმრთელობის, თავისი ცოცხლის მიმართ ყურადღებიანი, უყვარდეს თავის თავი, ანდოს თავის ჯანმრთელობა თუ დაჭირდება ესეთ მშვენიერ ადამიანებს და ცხოვრების ხარისხის გაუმჯობესების გამო დროულად მიმართოს სამედიცინო დახმარებისთვის. წაიკითხოს, ისწავლოს მეტი სხვადასხვა დაავადებების შესახებ და დაეხმაროს სხვებსაც, როცა ეს საჭირო იქნება. ჯანმრთელობას გისურვებთ, გემშვიდობებით, საუკეთესო სურვილებით, მომავალ შეხვედრაზე.